საქართველოს სპორტული მედიცინის ასოციაციას მთავარი ახალი პრეზიდენტი ყავს აღნიშნულ თანამდებობაზე 4 წლის ვადით ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის მთავარი ექიმი ზურაბ კახაბრიშვილი დაინიშნა პრეზიდენტის პოსტზე კახაბრიშვილმა ვალერი ახალკაცი შეცვალა რომელსაც ორი ვადა უკვე ამოეწურა სპორტული მედიცინის ასოციაციის საარჩევნო საანგარიშო ყრილობა პანდემიისა და უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე ნახევრად ონლაინ რეჟიმში გაიმართა ზურაბ კახაბრიშვილის კანდიდატურას მხარი დელეგატებმა ერთხმა დაუჭირეს. გეტყვით, რომ ვიცე-პრეზიდენტის პოსტებს თამარ სვანიშვილი, ხათუნა საგანელიძე და გიორგი ობგაიძე დაიკავებენ, ხოლო გენერალური მდივნის თანამდებობას ყოფილი პრეზიდენტი ვალერი ახალკაცი შეითავსებს. ზურაბთან არჩევნები, რომელიც ჩამატარეთ ამ პირობებში რეგულაციების გათვალისწინებით, რანდომამდე 9 პრეზიდიუმს და ყველა დელეგატს ამიჩია, არჩეული იქნა ვიცე-პრეზიდენტები, გენერალური მდივნები და 20-კაციანი პრეზიდიუმი, რომელიც იმედია, რომ ყველაფერს გააკეთებს იმას, რომ ბავშვთა სპორტიდან დაწყებული, მაღალი მეცნიერული სპორტი დამთავრებული, ჯანსაღი ცხოვრების წესით და დევიზით დამსვლოგანით ყველაფერი გავაკეთოთ, რომ ამ კორონავირუსას მოვერიოთ. წარმატებები ბატონ ზურას ამ ახალ თანამდებობაზე.